მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ზიმეკასთან. დღეს ჩვენი სტუმარია დეპუტატი გოგა ხაჩიძე. როგორ ახარ გოგა? გამარჯობა, კარგად. გარემოს დაცვის მინისტრად რატო დაგნიშნეს? არ ვიცი, ალბათ იმიტომ რომ ბიოლოგი ვიყავი პროფესიით და მანამდე 4 წელი გუბერნატორი ვიყავი ორი რეგიონის და სადღაც ხომ უნდა წავიყვანი ალბათ წინ და თან ხლა ნუ მიშა მაგარიამდე დაგნიშნეს თუ მე? მიშა მაგარიას მე, ბევრად მე. პირდაპირი კავშირი არ იყო მიშა მაგარიასთან. ასე ქრობ რომ აგიტო დაგნიშნე. არა, არ ამგონია. მაგის გულისთვის რომ ნიშნავდე დავწერთ დღესაც რამეს. კაბინეტში თუ გეკიდა პრეზიდენტის ფოტო? კაბინეტში კი რომიოდი იყო და მეც მეკიდა, რა თქმა უნდა, რო წამოვიდე დავტოვე. ეს სხვა ქვეყნებში არის ესეც პრაქტიკა? არ მინახავს. რაღაც ფილმებში კი მინახავს, რომ აგალითად ამერიკის პრეზიდენტის სურათი კიდია ვიღაცა ჩინოვნიკის ოთახში. რა ვიცი, ალბათ ისეთია. სხვა შორის ისეთი მეკიდა. სხვანაირი ფოტო მეკიდა. არა ტრადიციული, აი რაღაცა იყო ხოლმე, რაღაც კალკი, ასე თქვა, რომელი ფოტოები ეკიდა და რაღაც უფრო ისეთი ექშენი ფოტო ეკიდა ჩემთან ოთახში. კიდე რამე გეკიდა? კიდე მეკიდა ვაჟაფშაველას ფოტო, მთელი ოჯახით რომ არის, აი ცნობილი ფოტოა. და მეკიდა გარემოს დაცულ ტერიტორიებს, სხვადასხვა დაცულ ტერიტორიებს ფოტო ჩაულებული რა და დიდი აკვარიუმი გავაკეთებინე, ასე ვთქვათ. ახლაც იქდებს და ხშირად ჩანს ხოლმე ჩემი თევზები ცნობილი სახელებით. მისტერ ქართული ოცნება ვინ არის? მისტერ ქართული ოცნება რეალობაში ალბათ ჯერ კიდევ წინა გვა ყველაფერი და ახლა ამ რეალობაში ბჭყალებში მისტერ ქართული ოცნება ალბათ რა ვიცი, ივანიშვილი ალბათ. Grand Mister ქართული ოცნება. Mister-ი პარლამენტში ვინ არის Mister? პარლამენტში ძალიან ძნელია, რა ვიცი. ვინ არის? არ ვიცი. Mister ნაციონალური მოძრაობა? Mister ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში? არ ვიცი, არ გვიფიქრი ამაზე. ახალგაზრდობაში იყავი ჟურნალისტი, ხო? მეორადზე სწავლობდი უნივერსიტეტში ჟურნალისტიკაზე და ნუ გაზეთებთან, ტელევიზიებთან რაღაცა პრაქტიკული ჟურნალისტიკაში ვიყავი. პირველ რიგზე მუშაობდი, გადაცემის ავტორი ვიყავი, თანაავტორი ვიყავი, სცენარისტი და ასე შემდეგ. ბევრი დღევანდელ მედიაზე რას ფიქრობ? ერთხელ რო იმ დროინდელს და დღევანდელს. ალბათ არა, აუცილებლად უკეთესია, ბუნებრივია ეგეც. არა რაღაცა თუნდაც ტექნიკური საშუალებებით და შესაძლებლობებით. და დღეს ძალიან ჟურნალისტები? ჟურნალისტები, რა ვიცი, ზოგი ასეთი, ზოგი ისეთი. კარგი არის, იყო მაშინაც, ახლაც არის. დიდი მას რაღაცა ტალღა წამოვიდა ახალი ჟურნალისტიკის და რაღაცა მეთქი, ალბათ ვერ ვიტყვი, მაგრამ რა ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის დამაკმაყოფილი. ხო, ალბათ. ასეთიც ყავს, ისეთიც ყავს. ეგრე ხდება ალბათ, ხა ჯერ და კარგახანს ეგრე იქნება. ყველაზე მატყუარა ქართველი პოლიტიკოსი ვინ არის? ალბათ კლასიკა ალბათ არის ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ რატო ერთად მატყუარა იყო? ნუ რა ვიცი, ბიძინა ივანიშვილმა ძალიან ბევრი მოიტყო. რომელი ერთი თავარი რა მოიწვია? შემდეგ მოგასმენოთ ერთი პატარა თქვული უცბად. აი უცბად, არაფერს არ შევჩვლი. მიკროფონთან ალბათ. ძალიან კარგად იცი, საიდან მოვიდა თაფულს და როგორ დავარიგებ და გავანაწილებ. თქვენ მიიღეთ ზელვადიან უფასო ფულს, უპროცენტო კრედიტები იქნება. 10 წლიანი და 20 წლიანი. ხო ხა. უფასო ფული მოატყვა. ხა. ისეთ რაღაც შეიძლება მოატყუო, რომ რაღაცა უფასო ფული რას ნიშნავს? უფასო ფული რას ნიშნავს? მაგრამ ეგეც კი მოატყუო, ნუ ახლა კლასიკა არის. ფულს ხო არის? არა, ფულს იძახს, კრედიტი უფასო 0%-იანი გრძელვადიანი უფასო ფული ახლა. მეტი რანაირად უნდა მოატყუო ადამიანს? უჟანგბადო ჰაერი რაც არ არის მაგდონის. ნაციონალური მოძრაობა თუ დაბრუნდება ხელისუფლებაში და როდის, როგორ ფიქრობ? ბევრ ამეზეა დამოკიდებული. პირველ რიგში ალბათ ჩვენზე, თვითონ ნაციონალურ მოძრაობაზე და საზოგადოებაზე და ხალხზე. არ რო გითხრათ, რომ ეს მიზანი არ აქვს პარტიას, რა თქმა უნდა, ეგ არის ყველა პარტიის მიზანი, რომ ხელისუფლებაში მოუვიდეს ან დაბრუნდეს, მაგრამ ძნელი სათქველია ძალიან. ისეთი
საზოგადოებაში ისეთი სიტუაცია რომ ძალიან ძნელია გათვალო ვინ როდის დაბრუნდება ვინ როდის წავა და ასე ის შეცდომები გაანალიზებულია რაც დაუშვა რა თქმა უნდა ალბათ არა უფრო არა ყველაზე მეტად ხომ თქვა ნაციონალურ მოძრაობაში რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ძალიან სწორი ჯანსაღი ადამიანია რომელიც ძალიან ლოგიკურად და ადეკვატურად აღიქვამდა და აღიქვამს რაღაცებს და ყველაზე მეტად თუ ვინმე შეცდომები გაიაზრა ისე რომ ბევრი რამე შეიძლება საზოგადოებრივ სამსჯელოზეც არ გამოსულა ეს ნაციონალურ მოძრაობა ხა გარდა მიმდინარე რაღაცა პროცესებისა ალბათ ყველაზე ისეთ პოპულარული სამსჯელო არის შიგნით ის თუ რა შეცდომა დაუშვით და ეს ალბათ საზოგადოება თუ ამას კარგად გაიგებს რაღაც მომენტში რომ მართლა ბუნებრივია შენ ყველაზე მეტად იცი რა შეგეშალოთ და შენ ყველაზე მეტად აანალიზებ რა შეგეშალო და რა გააკეთე არასწორად თუმცა ახსნაც შეიძლება მოუძებნო ან პირიქით პირიქით შენ შეცდომებზე რაღაცა ისწავლო და შენ თავს უთხრა რაღაცა ასეთი აღარ უნდა დამემართოს უკაცრავად გამორთო აი მიშა და ბიძინა ერთი ზღაპრის რომელ გმირებს შეადარებდი ეგეთი ზღაპარი ჯერად აწელი აქ დაიწერა ალბათ ამ რეალობაში და რა ზღაპარია ეს რა ხდება ნუ ზღაპარი ნაციონალურ მოძრაობისა და ქართული ზღაპარი უფრო ქართული ოცნების არის ნუ ვისთვის ქატო და ფქვილია ვისთვის ჭირდალხინი რაც გადანაწილდა რა ეს ყველაფერი ამარჩენების მერე ეგეთი ზღაპარი ახლა არ მახსენდება ეგეთი ვერ ვიტყვი რომ ვერ ვიტყვირო ეს არ კეთილისა და ბოროტის დაპირისპირება, უფრო რაღაცა პრაქტიკული, პრაგმატული პოლიტიკის და რაღაც ქვეყნის განვითარების სხვა ერთი ხედვის და ოცნებების, უფასო ფულების და რაღაცა ისეთი ზღაპრული ცხოვრების დანახვის რაღაცა დაპირისპირება. ძალიან რთული ზღაპარია, მაგას ხელს ვინც მოკიდებს. ალბათ დღევანდელმა ისტორიკოსებმა უნდა დაწერონ ზღაპარი იმაზე რა ხდება ახლა და რა მოხდა ცოტა ხნის წინ. შენი აზრით იყო თუ არა სააკაშვილი ერთპიროვნული მმართველი? ერთპიროვნული მმართველი მე რა თქმა უნდა სააკაშვილს მიშას ჰქონდა ძალიან დიდი ძალაუფლება, ძალიან ბევრ გადაწყვეტილებებს რა თქმა უნდა იღებდა. ეს კარგი იყო თუ ერთპიროვნულადაც. თუმცა ასე სასახათრო ერთპიროვნული მმართველი იყო არა, იმიტომ რომ პირად მე ახლა დავუშვათ რომელიც ну რა გუბერნატორი ვიყავი, მეორე გუბერნატორი ვიყავი, მინისტრი ვიყავი, ჩემ საკითხებზე ჩემთანაც ფიჯერ ყოფილა რაღაცა კონსულტაციები და რაღაცა ერთობლი გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა იყო ამ ყველაფერზე მსჯელობა და ის მაგრამ რა ვკითხეთ მე უკაცრავად? არა, ერთპიროვნული მმართველი იყო თუ არა? ხო, არა. და კარგია თუ არა? კარგი გააჩნია რა სიტუაციაში. არის ახლა აბსოლუტურად საწინააღმდეგო რაღაცასთან აქვს საქმე. უნიათობასთან და გადაწყვეტილების ვერ მიღებასთან. აი მაგალითად, ნუ რა გითხრათ, მაგალითად ჰუდონხესის პროექტი, ხო? აი გადაწყდა არ გადაწყდა, ვიცით, აი იგივე საყდრისის თემა, გადაწყდა არ გადაწყდა, აი რაღაცა ის არის. როცა ასეთ სიტუაციაში, არა, უფრო ისეთ სიტუაციაში, როგორც ვიყავით ქვეყანა, ალბათ რაღაც მომენტებში კარგია სწრაფი გადაწყვეტილებების მიმღები ტიპი რო არსებობს ქვეყანაში და ამბობს რომ აი ესე გადავწყვიტოთ. შეცდომებიც იქნება, რა თქმა უნდა, რაღაც არასწორი გადაწყვეტილებებიც იქნება, მაგრამ ეხა ისეთ კლასიკური მაგალითი ალბათ ომის დროს რო რაღაცა ძალაუფლების კონცენტრირება ხდებოდა კარგულწერო თავარსარდლის ხელში რო არ იყოს რაღაცა ბევრი მსჯელობების დრო არ აგაქვს და ვიღაცამ სწრაფად მიიღოს გადაწყვეტილება და თუ გადავხედოთ სულ ეგეთი პროცესი იყო საერთოდ მართლობის რომელი ფორმაა იდეალური ჩვენთვის მოსაძებნი გვაქვს ჯერ კიდევ მოსაძებნი გვაქვს ბევრი რამის გათვალისწინებით ფაქტია რომ იმ ფორმასაც ჰქონდა ბევრი პრობლემები, ამ ფორმას საერთოდ რა ხდება, მართლობა აღარ ქვია ამას, რაღაც ამორფული ხელისუფლება ყოს, ვერ გაიგებ რა ხდება. საერთოდ ის ადამიანი მართავს ქვეყანას, რომელსაც თანამდებობა აღარ აქვს, ხა და არის უბრალოდ ნომერ პირველი მოქალაქე და ყვებავს ზვიგენს და მართავს ქვეყანას და ვერ გაიგებ რაღაცა რატომ მოსაძებნი გვაქვს ზვიგენი რატომ და როგორ არ ვიცი, მართლა არ ვიცი. ის საინტერესო, მე მაინტერესებდა რაღაც მასალები მოვიძი, იხტიოლოგებსაც ველაპარაკე. აი ესეთ ხელოვნურ პირობებში თავის წყლის შემადგენლობის კონტროლით, კვებით, ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა ჯდება
ერთი ზუგენის მოვლა და მართლა არ უნდა იყოს პატარა თანხა. Ну, ყოველ შემთხვევაში ადამიანის საცხოვრებელ საყოფაცხოვრ მინიმუმის მინიმუმზე მაღალი ციფრი ნამდვილად გამოდის და არ ვიცი რა თავისთულია და ხარჯავს როგორც უნდა. ხო, ну, არც არაფერი, აი ესე თუ გავაკილიკებ, თორე ხო არ ვეუბნები ზუგენი რატო ხავს მეთქე. ზუგენზე ხო არ გაჩერდები ისეთი წასულებს რო არ ჩერდები, ზვიგენზე ვერ გაჩერდები, მან უნდა გაყვედა, გახვიდე ზებრები, პინგვინები და რა ვიცი და უნდა კაცს და ფული აქვს ბევრი, ძალიან ბევრი, ქვეყნის ბიუჯეტზე მეტი ფული აქვს და ყავს ზვიგენი რა, ნუ ეხა და ეგა მეორე მხრივ ის რჩება ეხა თემათ, რომ შედალოცილო 7 მილიარდი გაქვს ასეთ ქვეყანაში ხარ, რაღაცა მილიონი პრობლემა, რაღაცა ზვიგენის ჩენაზე მეტად რაღაცა იდეა მოგივიდეს, რომ რაღაცა კარგი გააკეთო რა, რაღაცა ისეთი კარგი ქარხანა გააშენე რა, ფაბრიკა გააშენე, რაღაც ვიღაცა დაასაქმე, რამე კარგი ქენი რა. ეხლა ორი საქმე ზვიგენსული და ქართულ მედიას მონიტორინგს უწესებ 7 მილიარდისთვის, ძალიან ისეთი ფანტაზია რა, პირიქით ეგავს იმას, რომ აი ეგრე ზვიგენი უნდა ყვებოდა, მედია უნდა ვაკონტროლო და საერთოდ აი ქვეყანა უნდა ჩემი იყოს რა, რაღაცა შვიდათ უნდა ვიყო რა. მართლა ძნელია ხო ბიზნაივანიშვილის, აი სად უნდა იცხოვროს, სადღაც 7 მილიარდი ხო თავისთავად რაღაც იზოლირებაში გაცოცხლებს. რამდენი ხართ ეგეთი, ვისაც 7 მილიარდი გაქვს და ხა ერთ ბიზნაივანიშვილი არ მგონია ესეთ კონტაქტური ტიპი იყოს, რომ ყველა 17 მილიარდიან ტიპებთან რაღაცა ეს დროს ატარებს და რაღაც ურთიერთობს და თავისთავად იზოლირებული ხარ მიუხედავად შუშის გარშემო წირულობისა და სადღაც უნდა იცხოვრო, ნუ აი სადღაც სად ინტეგრირდება ახლა ბიდინაევიშვილი, ახლა ლონდონში მაგალითად ყველგან შეუძლია, მაგრამ ყველაზე კარგად არის მაინც აქ და აქ ჭირდება გრძელვადიანი არსებობის ცხოვრების და განვითარების გარანტიები და ну, რაღაც ამ გეგმას მიყვება მაგრამ. უმრავლესობიდან ვის გადმოიყვანდი უმცირესობაში? გასაზრდელი. იცი რა, რა თქმა უნდა, ეხლა იგივე რესპუბლიკელები, ალასანიას გუნდი, რომლებზეც რა თქმა უნდა, ბევრი რამის თქმა შეიძლება ისე როგორც ისინი იტყვიან ჩვენზე, მაგრამ რა თქმა უნდა, წინავენ იმ ყველაფერში, სადაც არიან. ეხლა იმ კოალიციაში და იმ ფონში ну, ხა შედარება არა, რა შედარება? რაღაცა რაღაცას ეტყვი გაიგებს და გეტყვის გაიგებს და ეს ცალსახაზის გადასვა ყველაზე არასწორი მგონი. სახეში უფრო кай იყო ოფნა თუ პარლამენტში? ყველაფერს თავის დრო აქვს, სახესაც თავის ბევრი პრობლემები ქონდა და ну, პარლამენტსაც ისეთ კლასიკური სტანდარტული პასუხია, მაგრამ ну, ეგრეა. ის სხვა პერიოდი იყო, სახე იყო რაღაცა გარკვეულწილად თითიდან გამოწუნული, როგორც ბიზნეს უყარს სიტუაციის შექმნა, იმიტომ რომ ახსოვს, რომ ჩაულებრივი ყოფითი პრობლემები ქონდა ყველას ჯგუფის წევრებს და ლიმუზინით დავდივით მაგალითად კონცერტზე და რაღაცა მთელი ეს თურამეს ვიშოვდით ყველაფერს ჯგუფში დებდით ასე თქო და იმიჯს ვიქმნიდით, რომ ეს რაღაცა სხვა პლანეტიდან არა ამ ქვეყნიდან ტიპები არიან, იმიტომ რომ გარეთ რა ხდებოდა, გარეთ ხდებოდა რაღაცა ავტომატების სრულა და ჩვეულებრივი 90-იანები, აი სრული მასშტაბით და ამ დროს რაღაცა იქ სახე რაღაცა აი პირველი რა გახსენდება, როცა სახე გახსენდება? პირველი ახლა რაღაცა ამ ესეთ სიტუაციას დაკავშირებით გამახსენდა, ჭავჭავაძეზე მოვდივართ ლიმუზინით, მივდივართ ბერიკონში კონცერტზე. და ჯიხურები დგას ჯერ კიდე ეგ პერიოდია და რაღაცა ის სიბნელია ქუჩაში, ჩაულებს სადღაც რაღაცა ანათებს და ჯიხურთან ჩერდება ლიმუზინი, თეთრი გრძელი ლიმუზინი. ეს ლიმუზინიც ბარტერში ქონდა, რადიოში რეკლამა გააკეთა ამ კომპანიამ და ამ ბარტერში დავდიოდით ლიმუზინით, თორე რაღაცა ზედმეტ ფუფუნებაც არ იყო ეგ მოგონილი. და ну, აი რაღაცა ეს ნატურა უკიდია გარეთ ჯიხურთან და ეს გრძელი მანქანა ნენელა დაიწყო გაჩერება და გაჩერდა და ეს უკანა ფანჯარა გაუჩერდა იმასთან და ეს ქალი იყო ვიღაცა და გამოვარდა და ნამისა ეს ფქვილი ჩამოიბერტყა და რაღაცა მოვიდა ფანჯარასთან და ეს ფანჯარა ნელა ეშობა და ხუჯაძეზის ეს ჩაეშობა და სიგარეტ გავქთო დიახ რა თქმა უნდა ქალა და ღერები ტყირეთ ხუჯაძე. Ну, я языку разгадка классику дахасиятева, ра, рахтебода да рахтебода. Меорес.
არნა ნოპრო აი მუსიკას არ გაყევი. არა, მის მუსიკას ჩემთვის მიყვები, ყოველთვის მიყვები, ახლაც დღესაც დაუშვათ ძალიან აქტიურად ფიქრობ, რომ რაღაცა ჩემი სოლო რაღაცა ისეთი კონცერტი არ რაღაცა უფრო საღამო ჩემი ინსტრუმენტთან ერთად მინდა რომ ჩავატარო, ძალიან დიდი სურვილი მაქვს და პრინციპში მთელი პროგრამა მზადა მაქვს სრულად, უფრო რაღაცებს ვარკვევ ახლა, სად შეიძლება როგორ, რაღაც ცოტა სპეციფიური და განსხვავებული. აი პარლამენტარების გამო ბენდი გააკეთო, ის აიყვანდი ბენდში. ხო, ალბათ იქ ბევრი მომღერლები არიან, პროფესიონალი მომღერლები არიან. ჩვენსკენაც საკმაოდ კარგად ღერის ბევრი. შეიძლება გუნდი სულ სასაცილოდ არ გამოჩდებით. მე მაწყობს, იმიტომ რომ ეს რაღაცა მთელი ეს წლები მომღერლობა რაღაც ლანძღას ავითისმოდა ხოლმე. აი ყოფილი მომღერალი და ფიქრობდი ხოლმე რა დავაშავე ეგეთ ყოფილი მომღერალი რა ეხა. აი ვიდეოებს რო იღებ პარლამენტში, კინოს აწყობას ყარაპირებ ბოლოს. იდეა არის, კი, იმდენი რაღაცა მაქვს გადაღებული, იმდენი სისულელე მაქვს გადაღებული. რა ჟანრის ფილმი გამო? Ну, ალბათ დოკუმენტალისტიკა იქნება მაინც, კიდე არ გინდა. საინტერესო რაღაცები გამო, მაგრამ არა, მაგისთვის არა, უბრალოდ რაღაც ჩვევა მაქვს ეგეთი, რომ რაღაცებს ვიღებს სულ და აი ნაციონალური მოძრაობა ნატო არ მიიღო მარიხუანას დეკრიმინალიზაციის კანონი. ამაზე მე პირადად ქონია საუბარი პრეზიდენტთანაც და პრემიერთანაც. პრემიერი როცა იყო ნიკა გილაური. და რაღაცა ის არგუმენტები დასაბუთებაც იყო. არ ვიცი, რა ვიცი, სულ ყოველთვის ჰქონდათ რაღაცა არგუმენტები. ალბათ ეშინოდა საზოგადოებრივი აზრის, რომ აი ეგღა გვაკლია ახლა ნაციონალებისგან, ისაც იმდენი საჭირო მართლა საჭირო რეფორმა მიდიოდა და იმდენად ტკივნეულად მიდიოდა ბევრი რაღაცა, რომ მე მესმის ახლა ერთია დაუშვათ მერა პოზიციას ვიკავებდი და მეორეა რეალურად გააწყვეტილების მიღება და მესმის, თუმცა ჩემთავის კმაყოფილი ვარ, რომ იმ დროიდან რაღაცა ამ თემაზე ყოველთვის მქონდა დაუშვათ აზრის და იდეის დონეზე მაინც რომ ოცნება მიიღებს როგორ არა ვერც ესენი მიიღებენ რატო მაგრამ ამას ეს ხო ისეთ თემა არ არის მართლა ამას სერიოზული მენეჯმენტი ჭირდება სერიოზული გააზრება ჭირდება იმისთვის რომ უკუ ეფექტი ისეთი არ მიიღო რომ არც იდეის ავტორებიც და მიმღებებიც სანაგოზე არ გადაყარო ეს სერიოზული ინფრასტრუქტურა ჭირდება ამას პოლიციის აბსოლუტურად სხვანაირად გადამზად ბევრი რამე ჭირდება არ არის ადვილი საკითხი თუმცა მე ვფიქრობ რომ ერთი თავრობა კარგ რეიტინგს შეალევს ალბათ როდესღაც საქართველოში ამ საკითხს მარტივია რომ თქვა ადამიანი რომელიც ეწევა ის არ დაიჭირო მაგის ხო ეხა დეკრიმინალიზაციას თემაზე არის აქტიურად ლაპარაკი და რა ვიცი, ნუ ეგ მართლა გასაკეთებელია, რომ არ დაიჭირო ადამიანს და ციხეში არ ჩასვა ამის გულისთვის. გასაკეთებელია ისიც, რომ მაგალითად 1000 რაღაცა უბედურება ხდება იგივე ბიონარკოტიკთან დაკავშირებით, რომელიც პირიქით დაეხმარება ამ პრობლემას. ერთი სხვის სხვა ეფექტს ამოიღებს, მაგრამ მან დარი ერთი ძალიან ცუდი მომენტი, მე კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ ბიონარკოტიკების, მაგრამ იგივე რაღაც ცუდად ხდება ადამიანს და ვერ ეკავენ ვერც ასტროფოში, ვერცად და რაღაცა თავისი თანატოლების და რაღაც მეგობრების იმედად რჩება, იმიტომ რომ ეგეთ შემთხვევები ყოველთვის უკვე პოლიციაში ფიქსირდება, მე რაღაც კრიმინალური ასე ვთქვათ ფონი იქნება და ამას ერიდება ყველა და მე როგორც ვიცი, აი ეს დაღუპვის შემთხვევებიც გარკვეულწილად მაღაზე იყო მიბმული, რომ დროულად ვერ მოხდა სამედიცინო დახმარების აღმოჩენა და ეს მაინც რაღაცნაირად უნდა გამოასწოროთ, იღუპებიან ხო ფაქტია და რაღაცნაირად უნდა შევცვალოთ ეს. აი გეები თუ არიან პარლამენტში? არ ვიცი. არა? არ ვიცი, არ მიფიქრი ამაზე რა, ის ყოველას თავის ცხოვრება. მე ყოველ შემთხვევაში ასე ვარ. არ დავკვირები ვარ. რა ვიცი, პარლამენტარია თავის საქმეს აკეთებს ან არ აკეთებს. ქართული ოცნება რას აკეთებს? ისეთ ცუდს, რასაც ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა, რას იმეორებს? ხო, ალბათ ყველაზე სწორი შეფასება არის ის, რომ მართლა რაც ცუდი იყო, ის უფრო მეტად რაღაცა გაიზარდა და ბევრი რამე
ყველაფერი შეიძლება არა, მაგრამ ბევრი რამე. Ну, აი მაგის რა კონკრეტულად. Აგალთად მოსვენები იგივე. ხო, ну, ხა ფაქტია, რომ უფრო მეტი აპარატურა შეიტანეს, უფრო მეტი მოთხოვნა აქვთ. Ამაზე არასამთავრობოები ცალკე ყვირიან, იქ ერიქსონის წარმომადგენელმა მოხსენება გააკეთა ამ საკითხზე, ჯეოსელთან დაკავშირებული სკანდალი გახსოვთ ალბათ. Ანუ მოსვენები გაიზარდა. ხო, ну, აი მოსვენები გაიზარდა, თან ეს რაღაცა ჩვენ დროს მოსვენების შემდეგ აი ეს პირადი თემები არ ვიცი ალბათ იყო კი რაღაცა ბოლო პერიოდში უკვე არჩევნების დროს მახსენდება რაღაცა ისეთი, მაგრამ არ გამოდიოდა ხა ფარესაშვილი მე მგონი თუ რაღაცა საქმე რო გავიხსენოთ უშუალოდ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ შური იძია იმით რომ აი ჩანაწერი გამოუგდო აი იმას ვამბობ რა ცუდი იყო ის უფრო ცუდი გახდა და უფრო რაღაცა მახინჯი ფორმები მიიღო და კარგი ნუ აი ცუდი ისა რომ არაფერს არ აკეთებენ ხა რაღაცები გააჩერ რაღაცები კი არა ბევრი რამე გააჩერდა ხა დაწቀბული იმით რა ქვია ორი მუშარო დგას და ჩიჩქნია რაღაც ამ ავტობანს გაგძელებული წყალტუბო მაგალითად სადაც 2013 წელს ყველაფერი დასრულებული უნდა ყოფილიყო და იქ ვცხოვრობთ ქუთაისში უბრალოდ ხედავ რა ხდება არაფერი არ ხდება შემოული თირკინი გზა რაღაცა პროექტები ანაკლია ისა ნუ აი გაჩერებულები ვართ ხა რეალურად ხო ხედავს ხალხი რომ გაჩერებულები ვართ არ კეთდება ხა თბილისშიც გზებსაც დაეტყო ხან შუქი მიდის ხან წყალი რაღაცა გზები ხო მერია უნდა კი გასაგებია მაგრამ ეს მერია მანამდე ხო აგებდა როცა ნახევარი მერია არ იყო დაბარებული დასაკითხად როცა ბიუჯეტი იმდენი ქონდათ რამდენიც უნდა ქონოდათ ხო ფაქტია რომ თბილისში გზების პრობლემა ეგეთი მივიწყებას ეცემოდა და უფრო და უფრო იგებოდა და ასე. ხო, ფაქტია რომ სახლამდე რომ მივდივარ, დადგა უკვე აგერ ზაფხული და აღარ არის რომ იმ დღეს უსმენთ სხვა შორის ერთი მერის წარმოადგენელი ამბობდა რომ ადრე გაზაფხულზე სათითაოდ ჩამოვილდი ხოლმე იმის რა ქვია ასფალტის ქარხნებსო და ნუ ლანძღვათა თხა ჭირდებოდათ რომ აბა დროზე და რაღაც პასუხისგებლობის ის იყო სხვანაირი უფრო და ახლა ისეთია რა მოშვებულია რა სიმები და აი გაგვიდის ჩხაკა ჩხარაჩხური რა კანონი თუ დაგირყევია როდისმე კი თავისთავად რა ეხა ბუნებრივია იგი დაწቀბული იმით რომ დაუშვათ მესამეთ გადავიხადე უკვე ჯარიმა სიჩქარის გადაჭარბებაზე ერთი და იგივე ხიძე და ვერ მივაგენი ეგ ხიდი სად არის სად დავდივარ სწრაფად ვერ მივაგენი ვიკითხავ ალბათ და ნუ რა ვიცი კანონი კი ალბათ დამირღვევია რა თქმა უნდა საგზაო მოძრაობით დაწቀბული რაღაცეებით ალბათ ნუ არაფერი სერიოზული ისეთი რომ სამართალდამცავებთან შეხება მქონოდა მაგრამ ზოგადად წულმანად შეიძლება რა ასოციაციას იწევს ფრაზა მაპზე უკეთესი მაპზე უკეთესი ის იყო რაც მოგწეს. ხო, ეგრე ვთქვით, ეგ მაპზე უკეთესი არის ნატოს წევრობა ალბათ, მაგრამ ნუ სურვილები იმდენად დიდი იყო, რომ რაღაცა წინ წავსულიყავით. რაღაცა ის, რომ ალბათ აქ სურვილებმა ამოხეთქა იმ ადამიანს, ვინც პირველად თქვა, რომ მაპზე უკეთესი მივიღეთ. ეს საქართველოს ისტორიიდან რისი არ გჯერა? უფ, ძალიან ბევრი რამეს. შეიძლება ითქვას რომ ყველაფერს ეჭვს ალ თუ ყურებ იქიდან გამომდინარე რომ გუშინდელ ამბავს ვეღარ მოყვები დღეს ამდენი პრესა ამ ვიდეოს გადაიღებ ადამიანი ფაქტს ნახავ და იმდენ ინტერპრეტაციას მოისმენ მეორე დღეს რომ იქიდან დასკვნის გამოტანა შეუძლებელი და ნუ ეხა ყოველ შეგეთები ვიყავი ხო და ნუ ეხა იმ პერიოდში წარმოიდგინე რა ხდებოდა იქ და რა საინფორმაციო სიოწყაროები წერდნენ და აღწერდნენ ამას და სატყუილი იყოს მე მაგალითად მოსმენილი მაქვს დავით აღმაშენებლის ბრძოლა ისაკვირველი არა დიდგორი სამცხე ჯავახეთში რაღაც ეს ბრძოლა თურქების მხრიდან მოყოლილი იმათი წყაროებიდან მოყოლილი 7 თურქი გენერალი იყო რეგიონში ჩამოსული რაღაც მესაზღვრეები გადმოდიან ხოლმე ერთი დღეა იქ ახალციხეში და იმათი მოყოლილი ჩვენი ისტორია მოისმინე მაგალითად იმათი მოყოლილი ის რომ რომ თურქები დიდი ერია და მათი პლუსი ის იყო რომ არასოდეს ერის კულტურას რომელსაც უერთიანდებოდნენ არ იპყრობდნენ ეგრეთ თქოს აი კულტურას და რელიგიას არ ეხებოდნენ და ერთ-ერთი ვიყავით ჩვენც და ჩვენ მრავალწლიანი ერთობლივი ცხოვრების ისტორია გაიხსენეს და სხვანაირად
და გვანახსეს ყოლაფ. ვფიქრობ, რომ თუ რამე შეიძლება აღება წარსულიდან და ისტორიიდან რაღაცა გამოცდილების და რაღაცა მაგალითების მოყვანა, თორე უნდა დავანებოთ რა რაღაცა ძალიან ბევრი დრო გავიდა დავით აღმაშენებლის მერე. მეტი ლინკი რო აღარ აგო ქაქვი ახლოს რომ რაღაცა ახლო წიახსულა გავაკეთოთ და უახლოეს წარსულით რაღაცი წავიამაყოთ. ეგ ძალიან ბევრი ზე მეტყოლობს მე მგონი და უნდა შე ეგ ძალიან გამჯდარი გვაქვს. ახალი ისეთ იმდენად ვერაფერი აღარ გავიმარჯვეთ, აღარ რაღაც აი გამარჯობა გვინდა, რაღაცა წარმატება გვინდა, რომ დღემდე დავით აღმაშენებელი აი შევაწუხეთ და იქიდან თამარ მეფე და გიორგი ბწყინვალი და ვან დავამთავრეთ ერეკლეს ხმალი და ეგავართ და კი, რა თქმა უნდა, ბევრი მაგალითს მოყვანა შეიძლება კარგად. მოყოლა თმოგვის ციხეზე მაგალითად ისტორია მომიყვნენ იქ სამცხე-ჯავახეთში. თმოგვის ციხის აღების თვითონ თემურლენგის რაღაც მთელი პერიპეტიები, რა შვიდჯერ ლაშქრობა და ამავდროულად აი დროშიც კი ძალიან ძნელი დასალაგებელია ყველაფერი ვარ. კარგი მაგალითები უნდა ავიღოთ, შვილებს მოუყვეთ, რაღაცა აღვაგზნოთ ამ ყველაფერს და წინ ვიყუროთ რა, აღარ გვინდა ეს რაღაც. აღსარებაზე ხარ ნამყოფი? არა, არასოდეს. მიხვალ როდისმე? ა არ ვიცი, არ იქიდან გამომდინარე რომ არასოდეს არ უნდა თქვა, არ ვიცი. ბატონო? პირველი რას მოინანია თავი, მოსანანიებელი რაღაც. მაგის პრობლემები არ მაქვს. ჩემ მინი აღსარებები ყოველთვის მაქვს, ჩემ მეგობრებთან, ჩემ ახლობლებთან. რა ვიცი, აღსარება ურთიერთობა მგონია და რაღაც გულწრფელი რაღაცა ემოციის გაცვლა და რაღაცა აზრის გაცვლა და ну специалурат амისთვის რაღაცა ეკლესიაში არ მივსულვარ და არ ჩავიმარები. ყველაზე ლამაზი ხალი ვინ არის ქართული პარლამენტის ისტორიაში? ვერ გეტყვით და არც გეტყვით ალბათ, რომც გამახსენდეს ახლა რაღაცა რომ იდეა რომ მომიძოს აი ის იმაზე უნდა თქვა, მეთქე არ ვიტყვი, იმიტომ რომ არ ამგონი ისტორი იყოს ეგ. ყველა ხალი ხომ ლამაზი არის, ლამაზი არის პარლამენტურად. და ქართული პოლიტიკის ქართლის დედა ვინ არის? ქართული პოლიტიკის ქართლის დედა არ ვიცი. დღეს ქართული პოლიტიკის დედა არ აქვს. დიდი მადლობა. არა, ის ისე ხარ მომწონს.